ესე იგი, წინაზე გავაკეთეთ რეგისტრაცია. სრულად, ანუ მეილსაც გზავნიდა, მე რეგისტრაციას ტიპი აკონფირმებდა და როა დააკონფირმებდა, იყო გააქტიურებული და შეიძლება მე ჩვეულებრივ საიტზე უნდა წესვლა, შეიძლება და მე ჩვეულებრივ საიტზე შესვლა. Просто ეგ არ გაგვიკეთებიან, ლოგინი არ გაგვიკეთებიან. წინ ანუ ვიდეოს ხო უყურეთ? მოსწარე შენ? მოსწარე? ანუ დღეს გაფრთ. დღეს გაფრთ და? კაი. ანუ ვიდეოს უყურეთ. შენ უყურე. არ იყურებია შენ? ბიჭო, მაგის გამო გუშე 5-ზე. Всё, აი მას ჩავდებ ხოლმე მარტო PM-ში ვიდეოს. ანუ ვიდეო არ გარგინახოთ საერთოდ. არა, განმოწერე, ოჯახ. ხო განმოწერე თავი. კარჩე, ამას უნდა უყუროთ უეჭველი ამის ვიდეოსაც და თვითონ ლოგიკაც უნდა გაიაზროთ, იმიტომ რომ წინას ძალიან ბევრი რაღაც გავაკეთეთ, როგორც გახსოვთ. და ლოგინი ახლაც უნდა გავაკეთოთ, იმასთან შედარებით ძალიან მარტივია, რაც გავაკეთეთ ჩვენ გუშინ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოპერაციაა. მოდი მაშინ თქვათ, უბრალოდ რეები გავაკეთეთ, ესე იგი. გავაკეთეთ ერთი ტეიბლი, სადაც პირდაპირ ვაგროვებდით არარეგისტრირებულ მოხმარებლებს. ანუ ტიპი რომ შევიდოდა და ჩაწერდა თავის მონაცემებს, დააწეოდა რეგისტრაციას, ეგრევე ვარდებოდა არარეგისტრირებულ მოხმარებლების ხრილში. შეეძლო იგივე მეილით, სანამ არარეგისტრირებული, სანამ დადასტურებული არ ქონდა, სანამ არ დადასტურებდა, კიდე ბევრჯერ გაეოლო რეგისტრაცია, ხო? იმის შემდეგ, რაც ტიპი დადასტურებდა, ხო? იქ იმ ტეიბლიდან ამის ყოველ ნებისმიერი რეგისტრაცია, მაგალითად დღეს დარეგისტრირდა 3ჯერ, ხვალ დარეგისტრირდა 4ჯერ იგივე მეილით რა. ამის მეილით არსებული ყველა ჩანაწერი აბსოლუტურად იშლებოდა და გადადიოდა უკვე რეგისტრირებულებში, ხო? გააქტიურებულებში. გააქტიურებულ უზერებში, ესე იგი ჩვენ ყავს ტიპები, ვისი მეილებიც გვაქვს, ეს მეილები მუშაა ზუსტად ვიცით და ყველა მეილი ეკუთვნის იმ ტიპს, ახლა მაგალითად გიორგი ჩემ მეილით რომ დარეგისტრირდა, ჩემ მეილით მე ვერ გააქტიურებს, ასე რომ გიორგი უნდა დარეგისტრირდეს იმ მეილით, რომელ მეილზე წვდომა აქვს. ამიტომ ზუსტად იმ კონკრეტულ ტიპთან საკონტაქტო უეჭველი ვიცით, რომ გვაქვს მეილი. როგორც თქვით, ბევრგან არის ზოგგან უფრო ბევრგან არის ესეთი უნიკალური საკონტაქტო ინფორმაცია, ტელეფონის ნომერი, ხო? და ტელეფონის ნომერზეც კონფირმაცია არის უმარტივესი, ესე იგი ჩვენ გუშინ ნახოთ Twilio ერქვა ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ სერვისს, როგორც მეილს აგზავნი, იგივე იმის სერვის აშენებ და მესიჯს აგზავნი. ოღონდ იმ დიდი ჰეშს მაგიროთ დააგენერებ რაღაცა 6-ნიშნე კოდს. ხო, რაღაცა 6-6-6-112 თქვა. და ეს კოდი მიუვა თქვა თუ დარეგისტრირდა გიორგის, მე გიორგი ჩაწერს ამ კოდს ჩვენთან ერთ-ერთ ველში. როგორც ხდება ხოლმე, აი ხა, მაგათად ინტერნეტ ბანკზე როგორ ხდება? გადარიცხვა როცა გინდა საქართველოს ინტერნეტ ბანკში. როცა მიუთითებ, რომ აქეთან უნდა გადავიწყო, იქ გეუბნება, რომ მობილურზე მოგივა 4-ნიშნე კოდი და ჩაწერა ეს კოდი აქ. იმ კოდს აქვს 1 წუთი ვადა, 1 წუთის განმავლობაში თუ არ მოვიდა, მე ანახვიდან გაგზავნა საჭერ, ანუ დრო გასდის რა. იმიტომ რომ მე რო თქვა ვიღაცა მარ ან ვიღაცა რაღაცა ჩალიჩობს შეიძლება და მე კარჩე შეზღუდვა აქვს, თაიმაუთი აქვს, რომ 1 წუთი თუ უეჭველი შენია ეს ტელეფონი და გვერდზე გიდევს, მოგივა ეგრევე კოდი, ჩაწერ კოდს და დაადასტურებ, რომ ნამდვილად შენ ხარ. იგივე პაროლის აღდგენა როგორ ხდება Gmail-ზე? ისევ ტელეფონია მიგული, ტელეფონზე მოდის კოდი, კოდს წერ Google-ში და იგებს, რომ შენ ხარ. იგივენაირად ეს მეილი, იმიტომ გვინდა საკონტაქტო, რომ მე თქვა დაშიდა პაროლის აღდგენა. ხო? პაროლის აღდგენა გვინდა რისთვის? თქვა ტიპს დააუწყდა პაროლი, აღარ ახსოვს პაროლი, ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ესე და ანუ აღარ ახსოვს პაროლი, რა უნდა ქნას ახლა? ერთი ვარიანტია, რომ ანუ რამენად პაროლი გავაგებინოთ, პაროლს ხო ვერ გავაგებინოთ, თავ ჯერ ხო უნდა დავწმუნდეთ, რომ ზუსტად ისაა. Ну, кай, ჯანდაბას, თვითონ მეილი ჩაწერა და ამ მეილზე გავგზავნეთ პაროლი, მაგრამ პაროლს როგორ გავგზავნოთ? დაშილი გვაქვს ჩვენ ისედაც, ხო? ამიტომ უნდა გავგზავნოთ კონკრეტული ლინკი, უნიკალური ლინკი. იმ ლინკზე რომ გადავა, უნდა მიხვდეთ ვინ არის და იქ უნდა შევაყვანინოთ ახალი პაროლი. ხო? ანუ ზუსტ თითქმის იგივენაირი სტილით ხდება ყველაფერი, როგორც ის დროს. კონფირმაციის დროს მისდის პარისა ლინკი, ლინკის ბოლოში არის რაღაც უნიკალური ჰეში. ეს ამ უნიკალური ჰეშით ხვდებით, რომ კონკრეტულ ტიპზია საუბარი. მე პაროლს რო ახლან ჩაწერს, ამის ზე პაროლს პროსტა დავჰეშავ და გადავაწერთ, ხო? წინაზე რაც არ მიხსენებია, იყო ერთ-ერთი ძველი და ცნობილი დაცვის მექანიზმია კიდევ ესეთი პაროლების დასაცავად. ეხლა რა მექანიზმია, ეხლა გეტყვით. ესე იგი, ჩვენ მოდი რა ვქნათ, წინ ჯერ ლოგინი გავაკეთოთ და იმას მერე გეტყვით. ოღონდ არ დამოვიწყოთ, გამახსენეთ, ჰა? არა, ესე სხვა რაღაცაა. აი გაჩვენებ.
ანუ მეგეთი ტექნიკური თემა არა, უბრალოდ მარტივი რაღაცა. ესე იგი, მოდი გავუშვათ ეს და ვნახოთ რა ხდება საერთოდ. პირდაპირ შედის account registration-ზე, როგორც წინაზე გავაკეთეთ. აქედან რომ რეგისტრირდები, მე მოვდით კონფირმაციის წერილი, კონფირმაციის წერილს აწვევი, აქტიურდები და გადავხარ ლოგინის გვერდზე. ლოგინის გვერდი დავამატეთ. როგორც მახსოვს, აი ლოგინი. ვიუს დავიმატებია, просто შიგნით სარიელია. ეხლა გადმოვაკატავთ აქ. რეგისტრაციის ის რეგისტრაციის ფორმიდან წამოვიღოთ და ახლა რა უნდა შევწოვოთ? აქ ესე იგი ჯერ ეს ერთი რომ გვჭირდება არა სახელი გვარი, არამედ გვჭირდება მომხმარებლის იმეილით დავალოგინოთ, ხო, რა ხან უნიკალური იმეილი. ახლა ეს ფორმაში უნდა ჩავსო, ხო, რა თქმა უნდა. რომ ეს ინფორმაცია გავგზავნო სადღაც. სად გავგზავნო ინფორმაცია, საბა ვინ იტყვის? ბაზაში წავალ რაღაც ბაზაში გადავალოთ ის დიდი პროგრამები. სად გავგზავნო? მეორე ბაზაში. არა, ეხლა სა ფორმში საიდანაც უნდა ეს რაღაცებს რომ შეიყვანო და შეცვლო დაუწევა, სადღაც უნდა გავუშვას. სად გავუშვას? სად? მითხარით, სად გავუშვა ეხლა ინფორმაცია? აი, რა დავწერო? ეს? რა, ლოგინში? ისე რითი ოღონდ? არა. რითი? პოსტი. მე მითხარით. ესე იგი, მეთოდი იქნება რა, პოსტი და action იქნება რა. account login. ესე იგი, პოსტით გავუშვებ account login-ში. ეხა ეს, ანუ აი ამ, ანუ იგივე action-ზეა, ხო? ოღონდ თლად იგივეში არა, იმიტომ რომ ეს არის get, რომ გადადიხარ get-ი იტვირთება. და მე შენ იმ get-ზე რა, იმ get-ში get მეთოდით ჩატურთულ view-ში რაღაც ინფორმაცია შეიყვან და გილექსო დააწევ, უკვე გავუშვებ ამავე მეთოდის post-ში. ხო? ამიტომ ეხა მე გადავალ აკ და აკ მე დავამატებ ახალ action results, რომელიც იქნება იგივენაირად ლოგინი, რომელიც იგივენაირად დააბრუნებს views, თუ რამეა მე შევცვალოთ, ჯერ არ ვიცით რა ხდება. ოღონდ იქნება http post-ი. ხო? ეხლა როგორ მივიღო ეს ინფორმაცია მე აქ? აბა რა გავაკეთო? რა გზები მაქვს? ან როგორ შეიძლება ეს რომ მე გავაკეთო აქ კონტროლერში, როგორ მივიღო იქიდან წამოსული ინფორმაცია? აბა ვინ მეტყვის? ანუ რამდენი, ანუ რა ეს შეიძლება ორნაირად გავაკეთო, ხო? ერთი ვარიანტია რომ მოდელი ავაწყო, იმ მოდელში ჩავტენო ეს ინფორმაცია და აქ მოდელის კლასი მივიღო პარამეტრად, ხო? ან მეორე ვარიანტია ის ორი ცალი ცვლადი ნიშნულობა, ხო? string email-ი, string password. უფრო სწორი რა თქმა უნდა იქნება, რომ მოდელით გავაკეთოთ. ამიტომ წავიდეთ. მოდელში ხომ აქვს register user-ი, აქ დავამატოთ login user-ი კლასი. იმიტომ რომ ცალკე არ ათრევ იმ ცვლადებს, ანუ ჯერ ეს ერთი უფრო მარტივიც არის. მარტივი არის გასაკეთებლად. და მეორე კიდე, ანუ ცალკე არ ატარებ. მაგალითად, ამ შემთხვევაში ხა შენ ორი ცალი გქონდა, მაგრამ რეგისტრაციაში მქონდა ხუთი ცვლადი. სად რო ხუთი ცალი პარამეტრი უნდა დამეწერა, სად ერთ კლასს შევქმნი და იქით წაღებაც მარტივი იქნება და აქეთ წაღებაც მარტივი იქნება, იმ კლასში იქნება ყველაველი. თქვა, დაგჭირდა რომ მე ლოგინი გავაკეთებინოთ რაღაცა სხვა, ანუ იმეილით კი არა, რაღაც სხვა იმ კლასში შევცვლი და შეიძლება ავტომატურად name-ს შევცვლი და ეგ არის რა.
აქ დავარქვათ login user-ი ამას. და რა მჭირდება აქ? Public email-ი, public password. ესეთი email-ი არა, ესეთი email-ი, getset-ით უნდა გავაკეთო, ხო? წინაზე გახსოვთ, ჩვეულებრივი რო გავაკეთეთ, როგორც ჩვეულებრივი ველი და არ გაიტანა, იმიტომ რომ მინიჭება ვერ გავაკეთე. ესაც აქ გავაკეთე. რა დამრჩა? ლოგინს უნდა უთხრა, რომ შენი მოდელი ის არის ის კლასი, ახლა ამ წამს რო გავაკეთეო, ხო? ამიტომ აქ ამას ვეტყვი ესე პატარა მოდელით, რომ შენი მოდელი არის აი ამ პროექტში რო არის, რეკში, მოდელებში რო გდია, ლოგინ იუზერი და წეთინძიმი აღარუნდა ბოლოში. ვეტყვი, რომ შენი მოდელი არის ეს, შენ რო ამ ინფუტში და ფორმში რაღაცა ინფორმაცია შეავსებ, ნეიმები ხო უწერია, ნეიმ, იმეილი, ნეიმ, პასვორდი. იმ მოდელშიც მაქვს მე პროპერტისები, იმეილი და პასვორდი, იქ ჩატენ ინფორმაცია და ის იმ კლასის ობიექტი გავუშ. ანუ ეს ცალ-ცალკე ნუ ატარებ ვაკეთიქით იმეილს, მაგას ვეტყვი ეხა მე. ეხა მე წავალ. ამას გავთიშავ, რეგისტრაციას გავთიშავ, შეჯერებთ ამ ჭირდება და account control-ში ამას ვეტყვი, რომ შენ ეხა მიიღებ login user-ის ობიექტს, რომელსაც გადმოცემული აქვს რა? ის ინფორმაცია რაც შევიყვანე მე ლოგინის დროს. პირველ რა უნდა გადავამოწმო? ხო, ანუ არა, ცარიელი ხო არა რომელიმე. მაგრამ მოდი ამას მე გადავამოწმებ jQuery-ში. ანუ ხა შემოვიტან jQuery-ს რომ ანუ ესეთ რაღაც ვქნათ რა, იქვე გადავამოწმოთ. და თუ ой, сейчас я хочу вот это როგორ ქნას, მე კლიკის რილეკი ხელით უნდა მოვიძახოთ. Ну, короче, вычалчот да вкнат. Ано, реально რა უნდა ქნა, რომ დავაწვევი, მაგის დროს კი უნდა გაგზავნოს ინფორმაცია. იქვე კლიენტთან უნდა გადაამოწმოს, რომელიმე ცარიელი ხო არა? თუ რომელიმე ცარიელი არ უნდა გადააგზავნოს, თუ რომელიმე ცარიელი არის, უნდა გადააგზავნოს, ხო? არა, ნახე, რო დავაწვევი, უნდა გადაამოწმოს jQuery-ში. ოღონ ჰა? 300 დავაწვევი. ოღონ 300 დავაწვევი, იმ მომენტ არა, ეხა რო 300 დავაწვევი, ხო ეგრევე აგზავნეს. ეგ უნდა გავაჩერო, ანუ ხელოვნურად უნდა გავაკეთო რა. მიხვდები? აი ვიზავთ. აი მოდი აქ დავიკიდებ, აქ ვიცი რომ ორივე სწორად მომივიდა რა, ანუ ორივე შევსებულია, ცარიელი არც ერთი არა. ვამოწმებ რას? უნდა ამოვიღო ისეთი ტიპი რომლის იმეილი და პაროლის დაემთხვევა გამოწოდებული იმეილს და პაროლს, ხო? ანუ უნდა გავაკეთო ბაზის ობიექტი, ბაზასთან კავშირის ობიექტი, მე უნდა გავაკეთო user-ის ტიპის ობიექტი u, ან რაღაცა პირობით სახელი დავარქვი u, იმიტომ რომ ეს user-ი რომელიც მე უნდა ამოვიღო რაღაცა შემო და დავემახსოვრო, ხო? და ამას უნდა უთხრა, რომ შენ ახლა მოგძებნი, რაც მივიღე იმ ინფორმაციის საფუძველზე user ცხრილში. და ვეტყვი, რომ იქ სადაც user ცხრილში იმეილი უდრის გამოწოდებულ იმეილს, ხო? და ამავდროულად პაროლი უდრის რას? გამოწოდებულ პაროლს, აღარ პირდაპირ ხო არა, დაჰეშს, ანუ MD5 ჰეშზე გადაწოდებულ გამოწოდებულ პაროლს. ამოვიღე პირველივე, ან თუ ვერაფერი ვერ იპოვა, მაშინ ნალი მიანიჭე ჯუს. ხო? ეხლა ნახე რას ვაკეთებ. მე აქ უნდა გავაკეთო ეს რაღაც. აქ უნდა ვუთხრა, რომ თუ u არის ნალი, ხო? машин რა გამოდის? რო ესეთი მოხმარებელი არ ყავს მე მონაცემთა ბაზაში, ხო? ამიტომ სესიას სახელად აღლა რა ერქვა? errors. გავხდი რას? და
და დავაბრუნებ. ლოგინზე. იგივე გვერდზე. წავალ ახლა და ამას ჩავწერ მე იქით. ლოგინში ლამაზად რომ გამომიტანოს, აი აქ დავლო. ოღონ ამას გადავაკოპირებ, ლამაზად გამოიტანოს და არ დამიმახინჯოს რა რაღაცე. ამას ვთქვი რომ შენ გააცეთლე ეს, იმიტომ რომ ერორის მესიჯია. ო, და თუ ყველაფერი სწორად იყო? თუ ესეთი ტიპი იპოვა? უნდა გადავიდეს სად? მოდი გადავიყვანოთ home index-ზე. თუ დალოგინდა, შეიყვანა მონაცემები, იმეილი და პაროლი, ლოგინს დააწვა, ესე იგი ესეთი ტიპი მყავს, ვიპოვე, უნდა გადავიყვანო სად? სადღაც ხვაგან ხო, მთავარ გვერდზე. მოდი გადავიყვანოთ აქ. ოღონ ნახე, სანამ გადავიყვანო, მე ავდგები. და ამ ტიპის სახელს და გვარს ჩავწერ სესიაში. ხო? ეს რა ხან სხვა კონტროლერშია. ამავე კონტროლერში ახან არ არის, ჩამ მომიწევს რომ ჩავწერო კონტროლერის სახელიც. უნდა უთხრა რომ გადადი ინდექს კონტროლერში. უბრალოდ home კონტროლერში ინდექს ვიუს. ბოლო რეთან წავშლ. და ნახე რას ვიზაო, რო გადმოვა ინდექსზე, ხო? აი გამოვიტან. აი აქ. ესეთ რაღაც, გამარჯობა. session user name. მიხვდეთ, ანუ გამარჯობა და იქ სეშენში რომ დამახსოვრე სახელდაგვარი იმას მიაწერს აქ. ეხლა წავიდეთ ჯერ დავრეგისტრირდეთ, იმიტომ რომ პაროლი აღარ მახსოვს. ქუშია შევიყვანე. ეს ის ფაილებს, მაგრამ მოდი ახლა ახლა გავიროთ რეგისტრაცია. რეგისტრაციას დავაწექი. ანუ მითხრა რომ ანუ არ მითხრა, მაგრამ წესს უნდა იქ უნდა გადავიყვანოს, ანუ სხვაგან არ ავიქით და მოვიგდო. მაგრამ კაუჩე მოგივაო მითხრა ეს რაღაც, მაგრამ არ მომივიდა. მომივიდა. არ ვიცი, ნახო დარეგისტრირდა თუ არა ზუსტად. კიგენაც ვარ დარეგისტრირდა. და რა დღევანდელი, აი აი მომივიდა, ანუ დააგვიანა რატომ, ჩვენაც რატომ, მაგრამ მომივიდა მაგაც, ჩვენში როცა დააგვიანა. გადავედი და გააქტიურდა, ხო? ეხლა უნდა დავლოგინდე. დავწუნდეთ რომ ნახოთ გააქტიურდა, აქ ეს ტიპი აღარ მყავს და იუზერებში რომ გადავდივარ, იქ კიდე მყავს. მყავს აშკარად. ა მართალი ხარ შენ, იქაც 1 2 3 ჩამიწერი. აი ნახე, ჰეშები ერთ და ერთი და იგივე. ეხა ჩავწერ ამის იმეილს და ქვევრი ჩავწერ პაროლს, დავაწევი შესვლას და გადამიყვანა home index-ზე. ხო?
და გამომიტანა რომელი ტიპითაც შევედი იმის სესიის user და პაროლი. ესა. სახელი და გვარი. ხო? ანუ ყველაფერი მოხდა სწორად. ეხა წეგარო თქვი რომ ერთი პატარა თავდაცვის მექანიზმი უნდა გითხრათ მეთქი რომელსაც შემდეგ თქვენ გამოიყენებთ არის რა. აა მაგალითად შვებიან ხოლმე ეს ანუ რეალურად შენთან როც ვიღაცა შემოძრეს მონაცემთა ბაზაში და მონაცემთა ბაზაში გაგიტეხოს წაიღებს ვიღაც ანუ ჩვენ შენი მომხმარებლების პაროლებს ოღონდ დაეშვს ხო? აა და შეიძლება ამ ტიპმა დაიწყოს ჩაატაროს ის brute force-ი თუ brute force-ი რო ქვია სახელი რო გუშინ კარგად ვერ გავიხსენეთ ანუ მოსინჯოს ყველანაირი სტრინგის და ყველანაირი კომბინაციის დაშლილი ვარიანტი. ეს შეადაროს მე იმ ჰეშს რაც იპოვა და თუ გაარტყას მაშინ სწორი, ანუ მაგალითად ჰეშ თუ არის აი ესეთი. ჩვენს გვაქვს ახლა 1 2 3 დიდი ალბათობით ამ 1 2 3-ს მალე გაარტყავს. ანუ იმიტომ რომ მარტივი პაროლია რა, დაიწყებს 1, მე 2, მე 3, შეიძლება მილიონამდე ავიდეს, შეიძლება მე სხვადასხვა კომბინაციები მოძებნოს, მაგრამ სავარაუდოდ მალე შეიძლება 2 დღე დასჭირდეს, მაგრამ კაროჩე მალე გააკეთოს ამ 1 2 3-ს. ანუ რა ისაა, დაჰეშავს 1 2 3-ს, ხო? და რო შეადარებს ამ ჰეშს, მიხვდება რომ მართლა 1 2 3 ყოფილა პაროლი. ამისათვის მოიგონეს ესეთი თავდაცვის მექანიზმი, რომ აკეთებენ რაღაცა strings. რომელსაც ეძახიან secrets. რომელიც არის რაღაცა სტრინგი, მაგალითად შემიძლია დავარქვა geola. ხო? და ამ secrets და აი ამ secrets ნახე რა შუბიან რეგისტრაციის დროს, ხო? აი ამ passwords უმატებენ. უფრო ართულებს, ხო? და ასევე ლოგინის დროსაც მოგვიწევს რომ დავუმატოთ, ხო? ეხლა რატო ნახე? აქამდე ხო იყო 1 2 3. ეხლა უკვე არის 1 2 3 ჯეოლაბ და ამას ხეშავს. მიხვდი? ან გავაკეთე რაღაცა სტრინგი. აი მოდი ხალხი ყველა სტრინგი ის მიდე. კი. ის ვიღა იგი. აი თუ კოდი არ გამიტეხა როგორ მოხდეს? ანუ ეს კოდი ხო უკან ბექში და ცოტა. ამაში მიხო. და ახშა რაღაც კოდი ჯულოს თუ. ხო, აი ნახე მაინს რომ დავწერე ბარა. მე რაღაცა ისე პირი ხეშავს და მიუ არ მოსა იქ. ოდაი ოდესღაც მიომარა. ანუ მე ანუ აქამდე იყო ეს. და ეხა არის უკვე ეს. და вообще ვიღაცებს რა ფიციკაკეთებული ახლა მაშინ მე რა ვქცე. აი ესაა რა. და საშე ნახი. აი ესაა სეკრეტად. სრულ თუნდაც. ანუ ეხლა ნახე რა ასწავს. ადგება 1 2 3-ს მიაბავს ამას და ამ 1 2 3-ს და ჰეშს კიდე ერთხელ დაეშავს. და ამას არ ამებსაც ჩავყრი ნახე, სიმბოლოებსაც ჩავყრი უფრო გართულს. აი, რაღაც საშინელება გავაკეთე, ხო? ამას რო გისმინარებს, ხო ტიპი? 1 2 3-ს ჰეშში მიაგენი თუ პროსპექტი მიაგენი. პროსტა რაღაცა აი შეგვიძლია შემთხვევით მოიგონო რა, აი ესეთი რაღაც გავაკეთე. ეს იყო სანამ. ანუ შენება რა. მაგრამ ანუ კომპიუტერი და გადაიხოს, მაგრამ ძალიან დიდი რომ მოუნდება. ანუ მოკლედ თუ შენ კოდიც გაგიტეხა იმ ჯიგარმა, ვინც შენ ბაზა გაგიტეხა, მაშინ ნახავს ხო secrets და ეგრევე იმასაც რა ქვია. უკვე ბუთფორს ჩაატარებს, ხედა დონეზე დაგუნდება ისე, როგორც 1 2 3 ადარებს და ისე გააკეთებს. ახლა რაღაცა random string-ს აიღებს, რასაც თვითონ აგენერირებს, მიაბავს ამას და დაჰეშავს და ნახავს. ანუ პროსტა ოდნავ გაჭირდება იმაში რა, პროცესი ოდნავ გართულდება, ხო, კომპიუტერისთვის. შეიძლება ოდნავ დიდი დროც აიღო, მილიწამებით მეტი მოუნდეს რა. ამით რეალურად შენ საქმეს არ ურთულებ.
მაგრამ თუ ბაზა გატეხა და ბაზდან პაროლები წაიღო და ამის სეკრეტი არის და შენ სეკრეტი გამოყენებული გქოს საქმეს მაგრა უთულებ რა როგორი მარტივი პაროლი არ უნდა გააკეთოს იუზერმა გატეხვა მაინც რთული იქნება რა ხშირად აკეთებენ ხოლმე ეს რაღაც ძალიან ხშირად მაგალითად ინტერნეტ ბანკის საიტზე ხოლმე კონდეს დიდი ასო პატარა ასო და რიცხვი GoDaddy-ზე და ეს აი მაგალითად ევროპა ჰოსტზე რო ვიყიდეთ ჩვენ სერვერი, იქ თხოვნე რომ ქონოდა სიმბოლო საერთოდ. აი მაგალითად რაღა დიდიასო პატრასო სიმბოლო და რიცხვი. სიმბოლო არის აი DSZ დაღლუკა სახელის ნიშანი კითხვის ან წერტილი ეგეთი ის რა. ან უკვე ბევრად რთულდება პაროლი, ხო? აი მაგალითად რო იყოს 6 ნიშნა პაროლი. აი გითხრას რომ 6 ნიშნა ხედი მინიმუმ და გეუბნებიან რომ მარტო რიცხვი იყოს. მილიონი კომბინაცია. ა? მილიონი კომბინაცია. ხო, ან 8, 10, 10. და ისე რომ გადავრო რომ გამოდის მილიონი კომბინაცია რომ. ველოდ ერთ დღე შეიძლება მოუნდეს, კი არა, რა თქმა უნდა, შეიძლება ერთ საათში გაიყოს რა. ხო? ხომ ერთი ათი რატო არის, მაგრამ 2 და 9 და შეიძლება ნებისმიერ ვარიანტი იყოს აქ. ხო? კარგი, ეხლა გამოვიდიან რომ ისა 100 იყოს, უეჭველი. ანუ რა გამოვიდა 36, 30 26 ხომ არა, დავა 26. ოღონდ რამდენი გამოდის, ახლა გადავა. $2,166,000,000, ხო? ეხლა გითხრას რომ პატარა ასოც უნდა დიდი ასოც. ანუ ამას კიდე 26 უნდა დავუმატოთ, ხო? ანუ გამოდის უკვე 62. უკვე რამდენი გამოდის? ხა, რა დავუმატოთ? ანუ ძალიან ბევრი გამოდის, ხო, რაო? და ამას რომ მე კიდე სიმბოლოზე დავუმატებ, სიმბოლო რამდენი არის? დავუმატოთ, კი არა, სულ რამდენი ისაა? 1 2 3 ხო 20 არა 20 იყოს არა 82 გამოდის ხო კაცო ძალიან დიდი რიცხვია მაგრამ არა ეს არის 6 ნიშნაზე და რო გამომია 8 ნიშნა უნდა იყოსო კიდე 82 უნდა გამომდო ხო და უკვე თეორიული შანსი კი არა მაგრამ პრაქტიკული შანსი უკვე გვდება ის რომ უცხო გამიტეხოს რა ამიტომ არის რომ ყოველთვის ხოლმე ხოლმე პაროლები შერეული სიმბოლოები შერეული ასოები დიდი პატარა და ასევე სიმბოლოებიც რომ ხომ ხო და ეს კაი მაგრამ როცა ამას კიდე უმატებ იმ სეკრეტს რომელიც კიდე რაღა დიდი ჯავახანაა კიდე უფრო ართულებს ანუ უფრო დიდი არის რეალურად ხო ანუ ხო ხვდები ბუთვორს როგორ მუშაობს რა აი მაგალითად iPhone-ზე რო არის 4 ნიშნა კოდი მე რო დავჯდე რამდენი ვარიანტია 10000 არა 9999 10000 ხო 10000 ვარიანტი ხო არის მე ხო შემიძლია რომ მოხსნა დავჯდე და 10000-ზე ვცადო ხო მაგრამ რა იცავს iPhone-ს მაგისგან 3ჯერ შევიყავ შევა ეს მაგალითად არ იცავდი ან დარწმუნებულ ხარ შევა მე მაქვს ვიდეო ნანახი რა აი მაგალითად მოცდი 3ჯერ არასწორია. ხო. მე გამოვხდი და ისე. ხო შეხო. აა, რომ შეიძლება ორჯერ ჩაწერო? ხო. გამოვხდი ჩართო, კიდე ორჯერ ჩაწერო, გამოვხდი, მაგრამ აღარ დრო, ანუ ხო მართალია. მაგრამ დრო გადის გამოვხდი ჩართოში, ხო? მაგრამ ეხა ნახე, შენ რო ცადო, ანუ მაგაზეს შეიძლება რაღაც დავთავდეს ვაი, ანუ ესე თუ, ნუ, ბაზარი არა. და წარმოგიდგენე, რო არ გამოვხდი ჩართო, რო იბლოკება ხოლმე. რა პირველად დაიბლოკება 30 წელი. მეორე დაიბლოკება აი 1 წუთი, მესამე დაიბლოკება უკვე 2 წუთი, ანუ ის ხო ხდება რომ რაღაცას ტიპობს გამოვისმის. მე შეიძლება უკვე 1 თვე დაიბლოკოს, ან რავი შეიძლება 1 საათი დაიბლოკოს, ან 3 საათი დაიბლოკოს და მე ეს დრო აქვს კარჩე დათვლილი რა, რომელიღაც ტუტორიალს უყურე. აა იმის მოკლედ პროგრამირებაზე ბაზრობდა ეს ტიპი, მაგრამ დაცვას შეეხო და აი მანდიო კაკრას ეს. ეს დრო დაითვალა და შეიძლება წლობით მოვიდე ამ პაროლის მოხსნას რა.
იქ ეგეთი ვარიანტი არ უთქვიათ, მაგრამ შეიძლება, ანუ iPhone-ი არ ვიცი, მაგრამ შეიძლება თავისუფლად იყოს ეგ, რომ შენ გამორჩავთო, ანუ უნდეს რა. მაშინ უფრო დააჩქარა პროცესს რა. ანუ რეალურად კარგია ეს სეკრეტი, იმიტომ რომ ოდნავ კიდე ართულებს, როგორი დებილური პაროლი ამ შემოიყვანოს მომხმარებელმა, ამიტომ კარგი იქნება ხოლმე თუ იხმარებთ ხოლმე, ხო? ესე იგი, რა გვაქვს ახლა ჩვენ? ა, მო, ეს გავაკეთეთ, კაი. ახლა რა ხდება ლოგაუთის დროს? ლოგაუთი ხო გჭირდება? ლოგაუთი არის ჩვეულებრივი ღილაკი, რომელიც არის სადღაც მილინკული და ლოგაუთის დროს რა ხდება? აი, ორი სიტყვით მითხარი, რა ხდება ლოგაუთის დროს? გამოდიხარ და პირველივე ინდექსს რაღაც. კაი, ანუ თქვა გამოდიხარ და გადადიხარ ლოგინზე, ხო? მაგრამ აი ეს გამოსვლა საიტიდან, აი ტექნიკურად როგორ ხდება, ანუ აი რა ხდება კოდში, აი საიტიდან გამოსვლა რას ნიშნავს? შენ ეკოსისტემას აუშლებდი? ანუ ყველა სესიას ვშლით, რაც გვაქვს ამ მომხმარებლის შესახებ, ხო? ეს არის ლოგაუთი, მეტი არაფერი. ანუ არაფერი საიტი კოდიდან სადღაც კი არ გადადიხარ, შედიხარ, კარებს აღებ და რაღაცებს კი არ ჩალიჭო. просто сесиებსში რა. ანუ იმ მოხმარებს შესაძლოა იმ კონკრეტულ მომენტში იქ რო არის ყველაფერს იმიწყე. всё, გამოვიდა ტიპი, ხო? ნახე ხარ არშვები. აი ეგ დავამატებ პატარა ჰილაქს, რო გაუც. სამა დავამატო იმ შავ ზოლში, სამა შევიდე. ა. შეიძლება ეოჩი. ეოჩი. აქ არის, ხო? აი გავ დავამატებ ესეთ ა ტიპს, რომელიც ფეიც იქნება home, არა account logout-ი. ანუ action result-ის სახელი დავარქვი logout-ი. და აქ ეწერება გამოსვლა. და ეს ნახე საერთოდ ზოგადად საიტს ხომ დაიროგი ამბებში. კი, მეც ნახე ცოტა შორს. ISP-ზე არის აწყობილი. ხო, ხო. ჩვენი როიქო პაისა დახვიფასტო შეიძლება ხო, ისო ვიჩერე. სერვერ ერორი იყო, რაღაცა იყო ცარიელი იქ გამოტანის დროს და object reference is რაღაც ნალის ერორი. ა? რა? არა, ან გავიარე, მაგრამ არა. როგორ გავწია ხა ბოლოში ეს? ბოლოში ის. ბოლოში. ბოლოში ამბობდი ვაფშე. ცერუში ვიყავი, ცერუში მასწავლეს. CIA-ში. კატეხები რაღაცეებს და აი ესეც მოვაყვეთ. გამოწევინეთ ახლა ეს ბოლში. ხო დადიხართ ფაქტს. არა, დაუწერე ის, რა ქვია. შავს დაუწერე აბსოლუტური რელატივი პლანშენი? არა, შავს რო გაუწერო, მე აირევა რაცხები. შავის ის ზის ტიპი. ხო, რელატივი წუწერს და რელატივი აი მან მარჯინი გავწიოთ ამას დავანებოთ თავი ამის ჩაფს.
Всё. Могли сейчас არის იყოს. Да, ამას რო დავაწებით, უნდა გადაგვიყვანოს логаუტზე. Реально логаუტზე არ უნდა გადაგვიყვანოს, ანუ იქ ხوارე თქვის, რომ შენ გამოხვედი სისტემიდან ეს რაღაცას ხوارა დაუწე. გადაიყვანოს ლოგინზე. Он დაალოგაუტოს, ხო? დაალოგაუტოს ნიშნავს რას? როგორ წეღან ახსენეთ, გამოიყვანოს ყველა უბრალოდ წაშალოს ყველა სესია. ყველა სესიის წაშლა ვიცით ჩვენ, როგორ ხდება. Ак просто давамоте public action result logouts. Хо? Да, а мы вот кверас. Кола сессия. Гатминде. Да გადაიყვანე. Логинზე. Всё. Я гаушеп. ეს გამოსვლა აქ ისე უნდა იყოს. აბა როგორ უნდა იყოს? მან შესვლა უნდა იყოს. შესვლა უნდა იყოს? როგორ გავაკეთო ეს? როგორ გავიგო შესვლა თუ გამოსვლა? აა, ვეთქვი და აა. შესვლა როცა არ ახდება. შესვლა როცა გამოსვლა უნდა იყოს. და როცა გამოსულია? შესვლა უნდა იყოს. ჰა? ანუ სესია, ანუ როცა გამოსულია, სესია ხო არ მაქვს. ცარიელია. როცა შესვლა რაღაც წერია. Вот и сессия შევამოწმოთ. Ту налия, машин, ესე იგი, გამოსულია. Ту არ არის ნალი, ესე იგი შესულია. Айк, нахер раз визав. А ეს რაღაცას ვიზავ. If сессия задавакви გახსოვთ, session username არის ნალი. Машин რა ხდება? შესულია თუ გამოსულია? ანუ უნდა ეწეროს გოვი მიხვდა ხელი აწიოს ახლა. ეხლა წერია შესვლა. იმიტომ რომ სესია არის არია. ამას დავაწყობი, გადამიყვანე ლოგინზე, დავაწექი შესვლას. რეგისტრირებული არ არისო დამეწერა. 1 2 3 არ ქონდა პაროლი? ის ხომ ამას შევუცვალე? აკვირა შემიცვლი. Ну, а брат, рату мишва, баба. Из мерехода. Ну, секрети ხომ არის მიუმატე. А, ხო. თავი უნდა რეგისტრირდეს. Ара, нахер раз визав 1 2 3, ჯეოლა, ბაქო მიუწერ სეკრეტს. მე ვიცი ხა, ჯეოლობი დავწერ. А, ара, დიდი ხო თავი. ჯეოლობი, ара, ის ხე შეაჩო. მე რა ჯეოლობი დავწერ. ხო. ხო, არა, ხო, მოხმარება რა ის. А, ეხა რა ზავს, იცი? 1 2 3 ჯეოლოპს ვერ და ვერ გადაშეშავს პირდაპირ, იმიტომ რომ 1 2 3 ჯეოლოპს კიდე ჯეოლოპს მიაბავს, მე დაშავს და ახლა მომიწევს კავშირ რეგისტრაცია რა. აი პარალელურად ეხა იმას ხო? ეხ ქრომის თემა არის. ქრომი შო. აა, არა, თამა რეგისტრებს, იმიტომ რომ შეზღუდვა არ მაქვს, ეგაც უნდა დავამატოთ. აა, მიქია ხო. კიდე მაქვს ერთი იმეილი, საბას იმეილი, აა, საბას იმეილი თუ არა. პირად იმეილი დავრეგისტრირდები. შეიძლება მარა უფრო სწრაფი იქნება რომ უფრო დავრეგისტრირდი. მაგრამ ჯერ არ მოსვლია. ცხაი გვიანებს ძალიან. ბანდრილის თემა ეგ ჩვენი არ არის. Вот хел гау активно, мезаре голодин. Линки гахсот, როგორ არის account confirmation. Wow.
იქ გვაქვს რაღაცა არეული, რაღაცას ნიტოდ ვაკეთებთ, ან ჯერ იმას ვამატებთ. რეგისტრაციის დროს რას ვაკეთებ? ჯერ პაროლია, მერე სეკრეტი. სეკრეტი რა არის, ჯეულა. ეს უკვე გადახეშილი არის უკვე. ეხლა შენ ვამატებ. ის სპანაილად გადახეშილი, ხართო სპაისმის. თუ არა, ახეშ, აჰეშ, სპაისმის. როდის? ჯეულები ნათეშავს. ხო, აბა რა, მაგითო დავამატე. ხო და ბაზაში ჯეულების გარეშე არ გადახეშილი შენახული. მერე რა, აი ეხას ლოგინის დროს აგე უმატებ და ახლა ნათეშავ. ხო და ჯეულა ამ ჯეულებს უმატებ. აი 1 2 3 არ გადახეშილი ჯეულების გარეშე. ვერ მიხვდი შენ, ას ანუ შენ ვერ მიხვდი მე მგონი რაღაც. ო ანუ 1 2 3 ხო წერია? ხო, დაჰეშე. ბაზაში. ხო. მერე როგორ ვადარებ? შემოტანი პაროლს. 1 2 3-ს უმატე, შემოტანი პაროლს უმატებ ჯეულობ და ისევ ხეშავ. და ისევ ვადარებ. ხო. შესწორა ჯეულობი? აა, სეკრეტი არ არის შესწორაზე? ჰა? შესწორაზე მაქვს ყველაფერი რიგზია. აი ნახე შესვლაზე ნახე. აქ გვეუბნები რომ პასვორდი რაც შემოიტანა. უბრალოდ რაც წერია, ის შეადარე შემოტანი პასვორდს დამატებული სეკრეტი. ანუ ფერიგზა. აი სეკრეტი, მუშაობს და შევა. რატომ უნდა მუშაობდეს ეს სეკრეტი? პირველად ბაზაში სეკრეტის გარეშე და ხში დაბარო. არა, რატო? აჰა, სეკრეტიანაც მაქვს, აჰა. აი ხლა ბაზაში შედი, აი გუშინდელი რეგისტრაციით შედი ბაზაში, ამიტომ. გუშინდელით? ხო. არ შემიშვებს. ხო, დღესაც ანუ მე მე დარეგისტრირდი. ეხა ხო დავრეგისტრირდი აი ხლა. ხო, 1-3-ამდე. ეხა მაგითაა. ხო, მაგრამ მე ხო ხელით გავააქტიურე. აი. აჰა. აა, მოიცა ბიჭო, ბოლოს ჯეულაბე დუჯი მიმებია. ანუ და იმიტომ არ მომივიდა რომ არასწორად, ანუ ეხა მე უნდა მეკრა alexsatilianiashvili gmail.com. მაგრამ შემთხვევით მივიდა jeola.betuji. იმიტომ არ მომივიდა და ხელით რომ გავააქტიურე, ეხა აქ ეს მეილი უნდა ჩავწერო. აი ეს მეილი უნდა ჩავწერო და ეხა შემიშვის. აი შემიშვის. ხა დაიწერა გამოსვლა. დავაწები გამოსვლას, შესვლა. აქ დავაწები შესვლას, გამოსვლა და ასე შემდეგ. მოკლედ ეხა ეხა დალოგინებული ვარ, ეხა აღარ დალოგინებული. ვხდით? კაი, ეხა შევისვენოთ. არა, არა, არ შევისვენოთ. ამის თემა ზოგი მას ისა, ტიჩ გაქვს და იმას უნდა და იმას. მომ კაი, ექსაიტს. ექსაიტს აქვს. შეიძლება. არ გავკეთებ. აა, არა, არ გავკეთებ. მას და იმას. ქრომის თემაა ეს. აი, ყოველი არ გამა. არა, არც კუკი არა. აჰა, გაჩვენებს რომ მე გავაკეთე. ნუ იწოლო, დაშალო და რაღაცა. ქრომის სეტინგია, ვარ მე რა უყურე. შემიძლია გავთიშო ვაფშე და უთხრა არც და რაღაცა არ დაიმახსოვრო. სეტინგებს, აი სეტინგები. აჰა, ლოკალ ჰოსტებზე ყველგან შემიძლია არ გავუთიშო. ნახე, რო შევალ მომთხოვს, რომ ეს მე დავემახსოვრო თუ არაო, ნახე. აი. მე ვერ მივცემ, всё, არ დაიმახსოვს. და არ მომახსოვს. ეს არის ქრომი გეხმარება, ანუ ქრომი გიმარტივებს საქმეს რა. იხდით? მაგას რა გიმარტივებს? რატო გიმარტივებს ბიჭო? და ანუ ახლანდ ჩაწერა აღარ გიწევს გიმარტივებს აბარაშულა. ოი, რა დაინახე. რას? აი შენი კომპიუტერი თუ დაგჭა ვიღაცასთან კი შევა, მაგრამ ანუ შენ კომპიუტერზე შენ ზიხარ. სახში არ სამსახურში დამახსოვრებული მაქვს და აქაც და ყველგან აქვს. მიცი, მე მინდა პოლიტიკური პროგრამა, ნახე, ჯეოგრაფიული ის ის მიდო შეფსენჯი და მაგრამ აი. კაია, დაცული ხარ რეალურად. ეხა უნდა გაგვეარა რა. პაროლის აღგენა და ხო, ადმინისტრა. ეხლა ნახე როგორ ხდება ანუ აი ადმინისტრები. მოდი ჯერ პაროლის აღდგენა გავაკეთოთ, თქო შევისვენოთ ახლა.
ანუ რეალურად ხდება ეს რა, სამ მოხმარებული და გაყოთ ორი ჯგუფი, ხო? ერთი არის ჩოლობრივი მოხმარებელი. ჩოლობრივი მოხმარებელი. ესე არის ამ. ანუ რაღაცა გამოსხოვილი და მოსხოვილი კომის მომენტზე ბაზაში, რომელიც ხდება. იმაში, ანუ ჩეკში ვიდეო. ხა? ჩეკში. იუზერში ხო? რაღაც უნდა ქონდეს ერთი ველი, რომელიც გავარჩ გამოსხოვებს, რომ ანუ ეს ტიპი რომელიც ჩანაწერებს ახლავს ადმინია და ჩოლობრივი მოხმარებელი. ხო? Когда ესეთი ვერ ისე სვეტი იყოს თან ფიცი იყოს. ა, ჩუტე. რა, როგორ გიგო? მეგა ფიცე. ხმა, იმას. კი. აი დაბლა რეკორდინგ რო წერია, значит, იცი საუბარი. ან, და თაიდი თონეს 1 და 2. ანუ ნორი იყოს ჩოლობრივი მოხმარებელი, ერთი იყოს კიდე ადმინი. და ადმინ შეეძლოს ჩოლობრივი მოხმარებლების გაადმინება. ხა? ვა. ყველაფერი ძონის ადმინი. ყველაფერი ძონის ადმინი. შეგვიძლია 8 დონე გააკეთო, შეგვიძლია 1000 დონე გააკეთო. და მე უფლებები შენ თვითონ განვსაზრე. იქთე. აი, დავაი, ეხა ნახე. პირველ რას უნდა გავაკეთოთ? ცხრილში აქ უნდა ჩავამატოთ. აი. აა, მე ვიზუალურად ვაკეთებ. ტაიპი. ეგ დამოუკეთოთ მართლა. აი, ინტეგრა და tiny int იყოს. ბულიანი. აი, იყოს ნალი თავიდან, ჰა? ბულიანი. ბულიანი აქ თუ და ფუნქცია თუ 0 და 1. Вот туда просто. Вот и tiny idi. А имас ახნათ, არ გავტესტოთ. კაი. ოღონდ ეხა ყველას უნდა კონდეს 0, ხო? ამიტომ ეხა რაც ჩვენ იუზერები გავაკეთეთ, ამას ავდგეთ და მოდი ეს იყოს 0. ეს იყოს 0 და ეს იყოს მოდი 1, ანუ ეს ბოლო რაც დავარეგისტრირეთ, ის იყოს ადმინი. ჩვენ ხელით გავხაროთ ეხა ერთ-ერთი ადმინი, ხო? იმიტომ რომ თავიდან როცა არც ერთი ადმინი არ მყავს. ანუ ვიღაცებს ადმინს ხოვერ გაგვდი, ჯერ ერთი ხომ არ იცოდა იყოს ადმინი რა. ეგ იგივე გამოდის ის რო არის. WinRAR-ს რო იწერ, დასაინსტალირებლად და დარარული რო არის, ანუ WinRAR-ის საინსტალაციო რო დაარქივებული, ანუ WinRAR-ი გჭირდება რომ დააყენო რომელი რაღაცები განაარქივო და უკვე ისაც რო დაარქივებული, ანუ ვიღაცა ერთი ადმინი უნდა იყოს, რომ სხვები გახადოს ადმინი. თუ არც ერთი ადმინი არ იყო, ანუ ვინმე და მაშინ ბაზიდან უნდა გახადო ერთი დეფოლტად ადმინი, ხო? ეხლა რაც გავაკეთე. და რა უნდა გავაკეთო? უნდა უთხრა, რომ რეგისტრაციის დროს აბსოლუტურად ყველა არის ჩოლგვი მომხმარებელი. აი აქ უნდა უთხრა, რომ user წერტილი ა რახან ეხლა ნახეთ აქ რა ხდება? რახან მე შევცვალე table-ში სტრუქტურა. ამიტომ აი ამ ჩემს მოდელში რომ აქვს ბაზასთან ურთიერთობის კლასი, იქ უნდა წავშალო ეს თეიბლი და ახლა უნდა გადმოვაქდო. აჰა. იმიტომ რომ აქაც დააპდეიტდეს. ეხლა აქ არის ძველი თეიბლი. აი ნახე, აქ აი ეს არა აქვს, რა ქვია, ტაიპი არა აქვს. აი არა აქვს ტაიპი რა. ეხლა ნახე რა ვიზავ. გავხსნი ჩოლობრივი. ახლა უნდა დავამატო კონექშენი. გავხსნი აი ჩემ ჯიგარს. სადა მოდელები აი აქ. აქ წავშლი ამ ჩემ თეიბლს, რომელსაც ქვია user-ი. და პროსტა ძალიან მარტივად ახლიდან გამოვაკეთებ. საწავ. შოში უნდა იყოს წესდებით.
ვაშკართ local host format local host windows authentication რაღაცა აურია ეხა პოსტა რომ გამორთო ჩართო შეიძლება გასწორდეს ან ყველა რო წავშალო და my first dev test connection ოფერეგზია ოკეი სვაწობი და მიმოდებს ამას კაი აბა ყველა წავშალო პოსტა ეხა ისაც გავთიშოთ ახლიდან ჩავრთოთ და ახლიდან დავამატოთ რაღაცა გაჭედა აურია მაგრამ არ იმას საქმე არ და არ აუ წეღან არასწორი ისწავშალი აა ის უნდა წამიშალა წეღან არ წამიშლი ერთად რო წავშალი მე რო გავთიშე ჩავთი არ დამსევებია ვсё აი ნახეთ ბოლოში აქვს ამას ტაიპი ხედავთ ანუ ყველაფერი იგზე ხა ამას გავთიშავ მოკლედ ყველაფერს გავთიშავ ხა რაღაცები რო არ ამერიოს და მოვიყვები ახლა პირველი რაც უნდა გავაკეთო არის ის რომ რეგისტრაციის დროს აი აქ უნდა დავამატო რომ დეფოლტად აბსოლუტურად ყველა users რომელსაც მე ახლა ამის შემდეგ დავარეგისტრირებ type-ში ჩაუწეროს ერთხელ გავბილდავ რაშჩის რა აწოლებს ხა თულიას. ობიექტზე ხედავს user name ა ეს არასწორად უწერდი აქ კი არ უნდა ჩაუწერო როცა კონფირმაციის დროს უნდა ჩაუწერო მე უწერდი ბავშვო ის ბავშვო არასწორად ანუ იქ წეღამ წერდი პირველი რეგისტრაციის დროს კი არ უნდა ჩაუწერო უკვე რომ გააქტიურდება მე რომ უნდა ჩაუწერო იმიტომ რომ პირველი რეგისტრაციის table ხო არის არაკონფირმირებული user-ები იქ ხო არ ჩამემატებია ეს type ჩავამატე კონფირმირებული user-ებში ხო? ამიტომ აი ეგ უნდა ჩაუწერო. ზევით კი ვერ ხედავდი, მაგრამ აქ უკვე ხედავს, იმიტომ რომ user-ის table-ის ობიექტი არის და გაგრძელებს user table-ში ჩავამატე მე ახალი ველი. ხო? ეხლა ნახე რა ვსვისავ. ლოგინის დროს სესიაში დავიმახსოვრებ არა მარტო ამას, არამედ ყველაფერს ნახე. ეს რაღაცას ვეტყვი. სესიაში დაარქვი სესიას user-ი და შიგ ჩააგდე თლიანი ობიექტი. თლიანი კლას, ისა ობიექტი, ანუ თლიანი ტიპი ჩამიგდე, რაც ვინც არ დალოგინებული, იმის ჩამნაწერი ჩამიგდე რა. და მე მე სადაც დამჭირდება, ამის ამოღება. იქ მე სპეციალურად ვიზავ, რაც საჭიროა. ეხლა ნახე, გადავალ ინდექსში. და აქ ვეტყვი, რომ ეხლა ესე ხო ვეღარ ამოიტანს, იმიტომ რომ user-ნემი სესიაში აღარ მაქვს არაფერი ცვლადი. ამიტომ ეს რაღაცას ვიზავ ეხლა, წესი და რიგით რომელმაც უნდა გაიტანოს, ვიზავ ესე. მე რა ვქვი, რომ ეს არის reg is modelis user ტიპის სესია ხო და აი აქ ვქვი მე რომ user names use user surname მიხვდეთ რა გავაკეთე თუ ვერა
ნახეთ ხარ უთენი. ესე იგი. სესიაში უკვე ერთი წელი სტრინგი აღარ ჩავარდე. სესიაში ჩავარდე მთლიანი ობიექტი ჩემი. ის ობიექტი რა იყო? ის ტიპი რომელიც დაგინებულია, ხო? ანუ თქვენ ჩანაწერი ამოვიღე და მე მაქვს ამ ტიპის სახელი, გვარი იმეილი, პაროლის თუ სამი გამჭირი და დარეგისტრების თავებიც მაქვს, ტაიპიც მაქვს, თან დავათრევ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ სესიაში არის, ხო? და მე მე დავჭირდა რომ ამ ტიპის name და surname-ი გავუმეტანო ცალკე. ოღონდ სესიაში უკვე დარა ერთი ცალი სტრინგი აგდია, აგდია ობიექტი. ხო? და სესიიდან როცა რაღაცას ვიღებ მე. მაშინ რა უნდა გავაკეთო? უნდა გადავკეთო, ხო? აი ახლა რა გავაკეთე? გავაკეთე ბარიც რაცა, ანუ ამ სამი ვარიანტი არის, ანუ არა აქვს რეალურად არაფერი კონკრეტული ტიპი, რა რაღაც ჩადებში იმ ტიპის გაკეთება და ორი user-ი და მე სესიიდან ამოვიღე ჩემი ობიექტი. ოღონდ აქ ვუთხარი მე, რომ აი ამ ობიექტი, აი ამ ტიპის ობიექტს ვიღებო. ამას მე ქასტი არ გადაიყვანა შესაბამის ტიპში. იმიტომ რომ გახსოვთ ამაში რა დეფოლტად რა არის დამახსოვრებელი, object class-ის ობიექტი. გახსოვთ თუ არა? აი ხა ესე წავუშავ ნახე რა როს ამოვიგდებს. უბრალოდ ეხა ამან შეიძლება არაფერი ერორი არ მოაგდოს, არც ამოაგდოს, მაგრამ მე რო კონკრეტულად უთხრა reg user model-ში რო კლასი მივდია, user-ი იმ ტიპის user-ი გააკეთე და ეს გაუტოლე სესიიდან ამოიღე ობიექტი და იმას გაუტოლე. ხა ნახე, ობიექტიო ვერ გადამყავს reg model user-ში. ამიტომ აი ეგ წინ მე ის უნდა გადავქასტო სპეციალურად reg models user ტიპში და ეხა უკვე ყველაფერი reg-ზე. ადრეს გავაკეთე, გახსოვთ, სტრინგში რომ მიდოდა დამახსოვრებინა სესიიდან ამოღებული ცვალი. წინ შეხედავთ, რომ სტრინგი დაუწერა, იგივე გავაკეთე აქ, ანუ აი ამ ტიპის ცვალში მინდა დავიმახსოვრო სესიიდან ამოღებული ამავე ტიპის ობიექტი. მაგრამ პირდაპირ ვერ დავიმახსოვრო, ამას რომ ამოვიღებ, წინ უნდა დაუწერო ქასტის ნიშანი და უთხრარო, აქედან რასაც ამოვიღებ, გადაიყვანე აი ამ ტიპში და მე მიემჭი ამას. გიო, ხოთე აი ძენ აღდათ? არა, ანუ თუ რამე კითხვა დამს. არა. ვერ გავიგე. ხო? აა, გავიგე. დარწმუნებული ხარ? არა, დარწმუნებული. კაჩო, კითხვა თუ რამე იქნება, ეგრევე დამოსვით რა. მორიდება და ის უციფუწები არის. ანუ მართლა სერიოზულად. გავიგე? აუტო შენს გავიგე? სალო თავს მოკლეს, გავიგე? კაი. так უკვე ანუ მე უკვე განაც სალცარკე სესიებს ვაკეთებ სხვადასხვა ტიპის ინფორმაციისთვის პირდაპირ ის ობიექტი ჩავარდე შეგვიძლია და სადაც რა დამჭირდება იმას ამოვიღებ მარტო ხო ეხა მაგალითად გავაკეთე about გვერდი ინდექსში აი აქ ინდექსში გარდა აი აქ და about-ზე მინდა რომ მარტო admin-ი შევიდეს, როგორ გავაკეთე? აა, იქ ifit გავაკეთე, თუ admin-ია ხედავდეს, ანუ თუ ის type-ი უწერს, ხედავდეს თუ არა? ხედავდეს? თუ როგორ? ანუ მე, ცოტა მე, ანუ ერთი 2-3 კვირის მე გასწავლით, ვისწავლით უფრო სწორად ფილტრებს. აი ფილტრით მე ნახავთ რომ მარტო შეიძლება ამის გაკეთება, მაგრამ მოდი ახლა კუსტარულად გავაკეთოთ. ნახე აქ რას ვეთქვი? სესიიდან ამოვიღებ ამ ტიპს, ხო? ეს რაღაცას ვიტყვი ჯერ. თუ session user-ი არ უდრის ნალს, ხო? ჯერ უნდა გავიგო საერთოდ სესიაში რა მედევს. მაშინ შეამოწმე თუ მაშინ უფრო სწორად user-ში ამოიღე. აქ მოდი მოდელები ჩავუტოთ. მაშინ ამოვიღე ესე იგი user სადაა ჩვეული user user-ი არა მოდი აქ ვქნას ეს თირაც user u უდრის user-ებში ანუ ამოვიღოთ ესე იგი ეს ობიექტი ჩემი სესიიდან ხო ამოვიღე ეს ობიექტი და ამახსოვრე u-ში და ეხა აქ შევამოწმოთ თუ u წერტილი type უდრის 1 machine
ჩამიტვირთე ეს ჩემი view. ხო? თუ ერთს არ უდრის და ანუ ნოლია მაშინ არა, ახლა ან სხვაგან გადამივისაროთ, ან პროსტა ვეტყვი რომ დამიბრუნე აი ესეთი ტექსტი. Access denied. Damn jiggers. Ah. Nahe, aras p'tkhovs, abo vi mikhteba aras p'tkhovs. Am vas ili chadeo? Ara. Ak nahe ist rats meuneba. I am if-shi tu ar shevida. თუ ტიპი ვაფშე არ არის დალოგინებული. მაშინ სად უნდა წავიყვანო, ანუ რაღაც უნდა დააბრუნოს, სად წაიყვანოს? ლოგინს. თუ ტიპი არ არის დალოგინებული და შეეცადა იქ შესვლას, დააბრუნოს ლოგინს. ხო? ეს ნახეთ რატო გამომიტანა ახლა ხელი თუ აქვს ნახავთ. აი ეს არის იქის ბლოკი. აი ეს, ხო? თუ შემოვიდა აქ about-ში. About ხო უეჭველი შეგეძლოს აბლოკოს. თუ if-ში შევიდა, ხო კაი, ან ეს შესრულდება, ან ეს შესრულდება. რაღაცას უეჭველი მიგვიყოს. თუ if-ში არ შევიდა, ესეც სხვა მეცა. მეუბნებოდა რომ რაღაც ამა ხო უნდა დამიბრუნოს. თუ if-ში შევიდა, რაღაცა დამიბრუნოს, მაგრამ თუ if-ში არ შევიდა, რაღაც ხო უნდა დააბრუნებინა. ამიტომ ეს ის უნდა დავუწყოთ, ხო? პირველ შემთხვევაში ჯერ ამოწოთ, ბიუზერი აქვს დალოგინებულია, ჯერ სანამ ტაიპს ვნახავთ, გავიგო აქვს დალოგინებულია თუ არა. თუ დალოგინებულია, კაი, მაშინ შეგვიძლია შევხვდეთ. და თუ დალოგინებულია, ამოვიღებ ამ ლოგინს არის დალოგინებული და შევხვდეთ. თუ ტაიპი ერთია, შევიყვანთ თუ არ არის, ესეთი არ შევიყვანთ, ხო? მაგრამ თუ საერთოდ არ არის დალოგინებული, მაშინ ლოგინი უნდა გადავუშვა, ხო? აბა გავუშვათ და ვნახოთ. ეხლა მე დაურეგისტრირდები. მეილები ალი. აი მეორე მეილი დაურეგისტრირდები. Uf, mail შენეშალა ისე. Всё. გავაქტიურდი, ეხლა დალოგინდები. Uf, ის 17 არის, ბოდიში შეთან ამას წავშლი. აი ეს არის ზედმეტი სრულია, იმიტომ რომ ისედაც HTML-ში ვარ, 10 და სტრინგების მომატებ. ხო? ყველაფერი რიგზეა. აბა ერთ-ერთი რა მოგშეცდომა? აქ შესვლა წერია. იმიტომ რომ ის სესია ხომ ქონდა ის რა ქვია, session username ის ხო აღარ მაქვს, ის ხო ნალია და სულ შესვლა წერია. აი აქ მომიწევს გადაკეთება. ეხლა ნახეთ, რო უნდა შევიდე layout-ში აქ მე და layout-ში აი უნდა უთხრას რაღაც username-ი კი არა, user-ში თუ არის რაღაც. უკვე user-ი გადავაკეთე მე სესიად და ეხა გასწორდება გამოსვლა დაეწერა უკვე. ანუ სესია username-ი მქონდა, username-ის სესია ხო დავიკიდე, აღარ მაქვს საერთოდ და session user-ი მაქვს ეხა. იქ username-ზე კი არ უნდა ვამოწმებდე ნალია თუ არა, უკვე user-ზე უნდა ვამოწმებდე, იმიტომ რომ ის სესია ისედაც ნალია სულ, იმიტომ რომ ის სესია გავაუქმე საერთოდ რა. და ეხა უნდა უცადო რა. ეს ტიპი ეხა ადმინი არის თუ არა? დავწუნდეთ რომ არა, შევიდეთ user-ებში და ვნახოთ რომ ადმინი არ არის, ნოლია. არ უნდა შემიჩვენოს ხო მე about-ზე? About-ს ადო about-ზე შევსვლა.
ექსეს დენაი დამიწერა. ეხლა ნახე, უკან გადავალ, დაულოგაუტდები და დაულოგინდები მეორე იუზერით. ეს არის მეორე იუზერი არის CIS. ეს ტიპი არის თუ არა ადმინი? არის. ეხლა უკვე გადამიშვას? და გადამიშვა. და თუ ვაფშე გამოსული ვარ, სესია საერთოდ არ მაქვს. და თქვათ, დგევარ რეგისტრაციაზე. ან დალოგაუტებული ვარ რა, არ ვარ საერთოდ დალოგინებული. და მოვინდომე home about-ზე გადასვლა. მაშინ რა უნდა მიქნას? სამდა გადამეწერ, სამდა გადამიყვანოს. აა, რეგისტრაციაზე. All log login-ზე. ხო, ანუ ყველაფერი არის რიგზე. ეს ეხლა არის ხელით აწყობილი. ანუ ესე რო აწყობ, პრობლემა არ არის. მაგრამ რო გავიმარტიოთ ჩვენ ცხოვრება, შეგვიძლია ეს თვიანი პროცესი უფრო ავაწყოთ მარტივად, ფილტრების საშუალებით. ესეთი კომპონენტები გვაქვს სერვისში. რომელსაც გავივლით ცოტა მოგვიანებით. ცოტა მეტი, ანუ ესე აწყებ არაფერი არ მოხდება, ყველაფერი რიგზე, ყველაფერი მუშაობს. არც დანაშაული არ არის, არც არასტანდარტული გაკეთებული არ არის, არაფერი. Просто შეგვიძლია ბევრად კიდევ უფრო გავიმარტიოთ, ამიტომ იმას ცოტა მეტი ვნახოთ რა. დღესაც გავაკეთეთ რაიმე კითხვა გქონდათ, რაიმე სახის კითხვა. ის და ჯიპიუ. Action-ებს.